ოფიციალური ვიზიტის ფარგლებში საქართველოს პრემიერ-მინისტრი და საქართველოს დელეგაცია გამართავს შეხვედრებს თეთრ სახლში ამერიკის შეერთებულ შტატების ვიცე-პრეზიდენტთან ბაიდენთან. შეხვედრები გაიმართება წარმომადგენლობით პალატაში და სენატში საგარეო ურთიერთობათა და თავდაცვის კომიტეტის თავმჯდომარეებთან. პრემიერ-მინისტრი გააგრძელებს ვიზიტს ამერიკის შეერთებულ შტატების სხვადასხვა ქალაქში, კერძოდ ჩიკაგოში, ბოსტონში და ნიუ-იორკში, სადაც პრემიერი თვითონ წარადგენს პირადად იმ საინვესტიციო შესაძლებლობებს, რომელიც საქართველოში არის დღეს. ვიზიტის ფარგლებში საინვესტიციო როუდ-შოუში ასევე მონაწილეობას მიიღებენ მსხვილი ქართული კომპანიები, რომლებიც დაინტერესებული არიან თანამშრომლობით. შეხვედრის ფარგლებში ასევე იგეგმება საქართველოს საპარტნიორო ფონდსა და ამერიკის კერძო ინვესტიციების კორპორაციას შორის ურთიერთგაგების მემორანდუმის გაფორმება, რომელიც შემდგომი თანამშრომლობის ნაბიჯებს განსაზღვრავს და მნიშვნელოვანი არის დამატებითი ინვესტიციების მოსაზიდად ამერიკის შეერთებული შტატებიდან. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ვიზიტი, სადაც ჩვენ მოვევლით ძალიან კონკრეტულ ნაბიჯებს ამერიკა-საქართველოს შორის ურთიერთობების გაღმოვების კუთხით. დღეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ თანამშრომლობთ, ჩვენი თანამშრომლობა მოიცავს ძალიან ფართო სპექტრს, მაგრამ პრემიერ-მინისტრის ვიზიტი კიდევ ერთხელ ხაზს გაუსვამს ამ ურთიერთობების მნიშვნელობას და ახალი შესაძლებლობების განხილვა მოხდება. მთავარი მნიშვნელობა ამ ვიზიტის გახლავთ ის, რომ კიდევ ერთი მორიგი ძლიერი ბიძგი მისცეს ქართულ-ამერიკული ურთიერთობების შემდგომ გაღმოვებას და გაფართოებას. ამ ვიზიტის განმავლობაში შეჯამდება ერთგვარად გამიმი პერიოდი თანამშრომლობის ორ ქვეყანას შორის და დაისახება ახალი პერსპექტივები, გზები. შეიძლება თამამად ითქვას, რომ ყოველ შემთხვევაში ჩვენს რეგიონში ეს არის სამაგალითო ურთიერთობები ქართულ-ამერიკული ურთიერთობების მხედველობაში. ის ძალისხმევა, რასაც ორივე ქვეყანა მიმართავს ამ თანამშრომლობის განვითარებისთვის, ეს მიღწეული შედეგები ამ ძალისხმევის თვალნათლივ ჩანს. შესაბამისად, კიდევ უფრო მეტი მონდომება და მოტივაცია არსებობს იმისათვის, რომ კიდევ უფრო გაღმოვდეს ეს ურთიერთობები.